პირდაპირ ეთერში და მე დღევანდელი გადაწყვეტილება ისე მომწონს გოგონებო, იმიტომ რომ დღევანდელი გადაცემა ემხრობა იმ იდეას, რომ გადავწყვიტოთ საბოლოო ჯამში, ხო? ბოზბაში თუ ჩიხირთმა. რიტორიკულ შეკითხვაზე პარტნიორობა და გავწერთ. კი, და მე ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ყოს ისეთი ადამიანები დღეს სტუმრად და შემოგვიერთდნენ არაჩვეულებრივი ადამიანები, ბატონი კოტე მირიანაშვილი რეჟისორი და ლაურა რეხვიაშვილი მსახიობი და ბოლოს და ბოლოს ბოზბაში თუ ჩიხირთმა. აბა? აბა. ბოზბაში. მაშინ ბოზბაშს ამჯობინებ, არა? არა. შენი გეთი ახირებული კაცი ხარ, რასაც დაიჟინებ ხო კაცი ვეღარ გადაგატკმეინენ? კაცი ეგეთი უნდა იყოს, ერთ სიტყვაზე უნდა იდგეს. შენც არ მამიყვდე ლუარსა, ბოზბაში არაჯობდეს ჭიხირთმას. ბოზბაში, აი, რო წარმოვედგენ არა ბოზბაშს, ტყემლით არა პირში, აი ნერწყვი მიდგება. მაშენ არა ლუარსა. პირში გემო არა გქონია? ბოზბაში. ჩიხირთმა. ბოზბაში მეთქი. ჩიხირთმა. ბოზბაში. ჩიხირთმა. რაა! რაა! მეგონა რომ ვიყავი სპექტაკლზე. ნამდვილად ეგრე არის. მაშინ როგორ გადავწყვეტეთ ესე იგი ბოზბაშის და ჩიხირთმის? როგორ შემიშალა ხელი თქვენ ხო? ბოლოს განაშენდა თქვენ პირადად მიიღეთ ეს გადაწყვეტილება, მინდა მოგიწვიოთ სამზარეულოსაკენ ნუცასთან და თქვენ თვითონ დააგემოვნოთ ჩიხირთმაც გვაქვს და ბოზბაში გვაქვს. ხა როგორც გა? ეხლა ვე? დია, ეს ორივე საკა, შეიძლება წამო. როლი ერთია და მე ჩიხირთმა მიყვარს. მაშინ ჩიხირთმით დავაწყოთ. აბა. ესე იგი როგორც ვიცი გადაცემას ადევნებდით მე ორივე. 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 კი. ეს რა არის? ეს არის ბოზბაში. აი, ჩიხირთმა. დავიწყოთ ჩიხირთმა. ის არის ჩიხირთმა. კი. ძმარი მოვიმარაგო, ძმარი, როგორც ბატონმა დათანხმდა. უი, ეს არა ხია. ო, ეს იქნება. ო, ეს არის. ეს იქნება უარსაბის პლელი კალმახები. ჩვეულებრივი კალმახები. ეს არც არ არის. მე საშიში არ იქნება, ხო, ნუცაღაზე. ბუზების ცენტრი თუ არ გვიდა. ბუზები დაფრინავდა, დავილა და ხო დავით ვალოთ. სპეციალურად მოვიყვანე მე თქვენთვის მომარტივით. აჰა. კი ბატონო. სადაც გავსინჯოთ ახლა. აი, იქნება, აი, მაგიდასთან ეს არის ჩვენი სასადილო მაგიდას. რა კარგია, როგორ გაიგდება სამწადეთ. ბოლომდე. მოგართმევთ იმასაც, რა თქმა უნდა, მომდევნო ბატონო. სადაც ეს რა кай გადაცემა ყოფილა. სანამ ამასობაში უცბად მე ჩამოვთვლი ინგრედიენტებს, რომ დავიწყო კლერი კალმახების მომზადება. თქვენ უკვე გასინჯეთ, რომ სანამ ნუცა ჩამოთვლის, დაისვენოთ ცოტა ჩიხირთმამდე. თუ რომელ სინჯავენ პირველს ნუცა? ჩიხირთმას და ბოზბაშს. და მაშინ ჩვენი ლუარსაბის. არა, ჩართეთ და გავსინჯავ და ვიტყვი. იცის გასინჯავ. აბა, ერთი წუთით. აჰა. აბა. აბა. აბა გითხარით. კარგია. რა ძმარი? ხელს ახოს ეს ძანახოს იყო. აი ძმარი. აი ძმარი ხედავ. აჰა. და ესე იგი, მაშინ უცბად პატარა. ეს ჩიხირთმა. დია. ჩემი აზრი შეიძლება? როგორ არ შეიძლება? აუცილებელია. ეს ჩიხირთმა გემრიელია, მაგრამ როგორც თანამედროვე ჩიხირთმა. აჰა. 21. ამ ჩიხირთმასა და ილია ჩემი საყვარელი და ჩვენი საყვარელი ცხონებული რომ ლაპარაკობ ჩიხირთმაზე. ისეთივე განსხვავებაა როგორც ნამდვილ დედალსა და ფილეს შორის. მართალია. მართალია. ამიტომ ის რაზედაც ის ადამიანი ლაპარაკობს სულ სხვა. ხო, თავისთავად, მაგრამ ეს მაინც ჩიხირთმა. ბოზბაშამდე არ მისულა. მართალია, მართალია. ეს არის სიმართლე. აჰა. რა თქმა უნდა, ისე ამ შესაძლებლობებით. გასაკვირველია კემრია. ეს არის თანამედროვებული ვერსია. ეს ვთქვი. ეს არის თანამედროვე ჩიხირთმა, მაგრამ გემრიელია. კი, კი, გემრიელია. კარგი, გასაგებია. მოდი, მაშინ უცბად გადავალყოთ კალმახებზე, სახელიც ესე იგი გუშინ ბევრი ვიფიქრეთ მე და პროდიუსერმა და მოვიფიქეთ, რომ ჩვენ კალმახებს ყველი კალმახები დავარქვათ, რადგან ესე იგი ჩვენი საყვარელი ლუარსაბი ცხოვრობა კალმახმა და ჩვენ დღეს შევეცადოთ, რომ კალმახი შევეცადე, მე მინდა რომ შევეცადო, უფრო სწორედ მომამზადოთ ესეთ ძალიან მომაკვდინებლად, რომ გინდოდეს, რომ ერთი კი არა, მთელი ხუთი კალმახი ჩამოვიდეს. შედეგამდე ნუ მივალთ ახლა. მოდი, მაშინ ჩვენ მე ვიტყვი რა ინგრედიენტები და
დაგვჭირდება, დაგვჭირდება 4 ცალი კალმახი, დაახლოებით 2-3 ლიმონი, 2 სტაფილო, დაგვჭირდება კარაქი დაახლოებით 50 გრამი, ცოტა პიტნა, ორეგანო და მარილი. მაშინ მე ნელ-ნელა დავიწყებ, იმიტომ რომ საკმაოდ ისეთი სამუშაო მაქვს თევსთან და პირდაპირ გადავიტან ნელ-ნელა აი ამ ფიალაში, რომელსაც შემდეგ 180 გრადუსზე დაახლოებით 20 წუთი გამოვაცხობ და ცოტა ხანი გამოგეთიშებით. კარგი, ჩვენ ბატონო, ძალიან კარგი. ჩვენ მაშინ თუ გნებავთ განაგზეთ ჭამათანისა, ჩვენ მოვაგნებთ გადავინაცვლოთ ისევ იმიტომ რომ თქვენ როგორ გნებავთ? კი ბატონო, მოგდანდით და ბუნებრივია უნდა ვისაუბროთ სპექტაკლზე. ისე კვლელი ყავმახი, ნახევარი ლიტრა ჭამა. ლიტრა საწყაო იყო დიდი სათლის ხელა. Ну ведро. Да, ერთი ორი ცო დაუმატა. მოდი ეს სპექტაკლი გავიხსენოთ, რაც ელენე მახსენა. ჩუპრი ჩუპრა დარეჯა. როგორ უნდა გავიხსენოთ სპექტაკლი? კი ბატონო. ის სცენა რაც ჩვენ გავითამაშეთ. ბატონო. სპექტაკლი არ არის. საერთოდ სპექტაკლში არ აღმოჩნდა ჭამასმის ელემენტები. ეს ჩვენ თავისთავად ვიგულისხმეთ, რომ მაყურებელმა ეს იცის. საერთოდ სპექტაკლი ისე იყო აწყობილი, რომ მაყურებელი სრული თანამონაწილე უნდა ყოფილიყო, გარდა ამისა ისინი მონაწილეობას იღებდნენ და თამაშობდნენ მაყურებელი სპექტაკლში. შეყავს ლაურას რამოდენიმე ადამიანი და ეთამაშება. გარდა ამისა, მაყურებელმა უნდა დარბაზში შედის. საერთოდ დარბაზში თამაშობთ ნახევარ სპექტაკლს. მაყურებელმა უნდა იცოდეს შინაარსი. Ну, ახლა მე ჩავთვალე, რომ ილია ჭავჭავაძის კაცი ადამიანი ყველა მიცის. და იქ ისეთი ნიუანსებია, როდესაც ტრაბახობს და ტყუებს დარეჯანი და ნამდვილი კაცი ადამიანის მწოდნე მაყურებელი ამაზე იცინის და რეაქცია აქვს. ეს საჭმლის ამბავი გარეთ დავტოვეთ, მაგრამ მაინც გასაღები ამ პერსონაჟების, რა თქმა უნდა, ერთ-ერთი უმთავრესი ნიშანთვისება არის მათი ღორმოცელობა. და სპექტაკლს მაინც ამით ვიწყებთ ოხუნდ კულისაში. ეს ჩვენ რიტუალად ჩამოყალიბდა. ლაურა მარტოა სცენაზე. მონო სპექტაკლი ამით არის ურთულესი სათამაშო და ყველა მსახიობს ეს არ შეუძლია. ლაურას თავისაც მიდგომს და სხვა მის როცა ის არ არის მაშინაც ვამბობ რომ ლაურა რომ არ ყოფილიყო ეს სპექტაკლი საერთოდ არ იქნებოდა, ვერ იქნებოდა. და იმის გამ იმიტომ რომ ის მარტო უნდა იყოს 1 საათი სცენაზე, ხო, რაღაცა მხარდაჭერა ჭირდება და მე ყოველთვის ვარ კულისაში, კულისა თუმანიშვილის თეატრს არ აქვს და სარდაფში ვარ, ქვემოდან ამოდის ლაურა და აი იქ ჩხუბობთ. მაყურებელს ესმის რაღაცა ოდნავ. ეს არის გასაღები, ის ერთვება ხასიათში და იქ რო ადის, მე უკვე რჩება მარტო მაყურებელთან. გადაწყვეტა ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ როდესაც კაცი ადამიანზეა საუბარი, ჩვენ არ წარმოგვიდგენია ერთი შეხედვით, რომ სცენაზე მხოლოდ ერთი მსახიობი იდგეს, ხო? იმიტომ რომ ყოველთვის დარეჯანი და ლუარცაბი ერთად თამაშობენ. აი ეს არის საინტერესო, ალბათ ბევრად უფრო გართულებულია როგორც მსახიობისთვის, ასევე რეჟისორისთვისაც მისია, ხო? ხო, იცით, რა თქმა უნდა, ეს წყვილი განუყოფელია, მათი გაყოფა, გახლეჩა უკვე ფაქტიურად კონფლიქტია და ეს გამოვიყენე მე დრამატურგიაში. საერთოდ, როგორც ახლა ამბობენ, ინსპირაციის წყარო, ანუ რაღაცა ესეთი გამაღიზიანებელი, ასე ვთქვათ, და ამ იდეის წარმომშობი არის ჩემი მასწავლებელი ქართულის. ამავე დროს ჩემი ნათესავი ლიზა ვახვახიშვილი, ნუ ერთმა განათლოს, ის ძალიან კაი მასწავლებელი იყო ცნობილი თბილისში, მერაბ კოსტავას მასწავლებელი და ასე შემდეგ. აღმერთებდა ილიას. მაშინ ილია არ იყო ჯერ წმინდანად შერაცხული და ხატებთან ეკიდა მისი სურათი. და ისე ლოცულობდა. მაგრამ ეკამოცებოდა. ეს ჩემთვის ისეთი უცნაური აღმოჩენა იყო. იმიტომ რომ ცხონებულს თავადაც უყვარდა ჭამას, მაგრამ თქვენზე გამხდარი იყო. და მეტყობა მარტო კარგს ჭამდა. და გემრიელს და ხარისხია. ეკამათებოდა. არეთანხმებოდა. ეცოდებოდა ილია. საჩვენოს ეს ილიას აქვს იქ ჩადებული ფინალში ეს წერია და გასაღები ნაწარმოების იქ არის. უნდა შეგეცოდოს ილია. ეს ლუარსაბი. კაცო, რასაც ჭამო, ამბობდა ქალბატონი ლიზა ვახვახიშვილი. ის უნდა იყოს ხარისხიანია. აბა რა?
خود مرتلیا اولوار سب راست شد. ای آقای دان گامون دیناره. تانیش ماست اول دکانونی کورگاگی باست کسی آدمیانیس. ای از گام خسندا میره این گرو قسطان نخشه سانیش نویم. کامنتاره بیته گامو او که خنبلی ورسیا. ساده ترجمه شویلی خوش. آها دیا. دچونی داره جانی. آن اوک اتراوت که ما اوک نبلي ورسيا روملي چه مرچا تو نبا افتيم کالبات اون صخ نبول واقع واقعی شویلس خیلی نتیره بی ساقی تو. آره آره من خیلی زد سرکونی ایسا ایس ایکو داد سولیده اکادمی ارگامو تیمشی گامو که خنده آخوند تیره راه دینا بیته ایس تیره جیله بولی آرایی ایک مرتوی گاراری سخواریانته بیتاری سخنات ارمو به بیشتر گیدت خودی دی اسری سرود آر وید خوی سداری میوری سری از خمار هم میوری سری ات کنی من ات ایله بیتی کنه با اوتی کن توی سرام نشنالو با کنده توی تو نام روزیم تراف ساوب رو بدیتی مزرعه شاید زب پای آره چه اول بریم سخیو بیگز مگر منوسپکتکلیش سوسخا سرتوله خو داره قوی است توی کن تلی پس خیس قبل بره لورتی قط کن زخو دارم تلی هم درویش مانده اب ایرول ریکشی چه ما زیر پس با تلیان دیدی مادلو با متصویس توی تلیان دیدی مادلو با ایمیستیس روم ام تمام داغا اینترسات Հեպուլով մունացիլով աս կատացեմաշի դա միծ էր լապարակի իմ ազերաց մեղ ուղազեք արգատվիցի, ուղազեք ձալիան միխվարս, դա չեմի շեսածլելով բեպիս միխետույթ, ուղազեք էթիլ սինդիսիարատ ու եմ սախուրեպի ամ սակմեց գեղուբնե բա իմասրով մեզ շենտան մինդա մուշավ բա, այս իմաս նիշնախրով այս շեխվետիտ տկվեն սատղաց ռոմելիղաց շոպինգս է, մոգեց ոնատ հաղացա, դա իմիս գիտույս է սածլելովաց կանդ, դա իս վինց իմաս գիտիս սիխարուլիս գան արձիս է ձալիան, իմիտ որով իկվե իծիրով սիսուլ էլ ես ան, ես բիլատ, որով արգտավազովս իմաս հած շեգիցլի է, հած գինդա, հած այուցիլ է բլատ չիրդեպա արդիս սիմիստույս, որով դայինախոսի կադավարդա ես այր Հաշիից լեպաք է դան մա ուրեբոս միածոտո ախալի։ Հոմ շեն դամախսորդ է մա ուրեբոս։ Թիատրի մարդոյի սխոմար արիրով նաց ախույթե նախու սպեկտակլի ռամուգակի գիտա։ Հաշի գիխմար է բայ, իսնա ազրևի, ռոմելից մխոլոտ Մայստրոս գանդա դիրի կլասիկոս իզգան, բատոնի միշաս գան մարպսխով, ռա արիս սատքմելի, այդ հասկ տավասով սրեջսը։ Կավ բրազդի, կամի խարդարով մե դամե կոնտակտար իրսովա։ Եխա կավ բրազդի դա արշերում չներ, Մետքի ռախանդա դատգասամ կացմատա, ռահունդատ կոս կացի ադամիան շիսաղար էլ։ Սամի վարյանտի գիտան։ Ես խոյի խոյխա լոգի ուրի անու չումիշ է գիտվա չեմ էլ։ Ամադենի նատամաշեպ, կատատամաշեպ ուլի, կվաս ծավլես ես կացի ադամիան։ Սազոգատև աս էխար հաղում դամ կացմա ուտխրաս ամութի։ Դա ռուցա շեմում թավազա կոնցեպցիա, անու ռուցա գամիմ խիլա, իսրած գամիմ խիլա, մինտակ իտխրատրով, արձ մեմի ծավլի է, իլիա ճավճավաց ես ծորած, արձ չեմս դրոյին դել թավոբեպս, արձ իմիս ծին դարդքեն խոսա էր թոտ։ Նիմպի մեմ չնև, ա։ Անու, ադամիանմա, շեմոմ տավազա ռատա միտխրա, այխը գավախ սենև հիմի տորով, ես մախսոս մեզ սիտկվա սիտույթ, ծիտ իրեպ, իլիամու սանամ կացի ադամիան սանում ակցև դա ծիգ նացարմույում, դա սրուլ
საქართველოს მოამბე გამოცემა გაზეთის ასეთი სახელწოდებით და რომ ჩაიფიქრა და აი წითელი რო აუნთო ტვინმა რა რითი ვუშველო ახ ამ საზოგადოებას როგორ ვუთხრა მისი მანკიერითვისება მისი ძვირფასითვის როგორ ჩავაგდო ეს ჩემი საზოგადოება განათლების სისტემაში განწმენდის სისტემაში ასე მიაწოდა აი ეს ჩვენი ასე ვთქვათ რაღაცა ესეთი ხო მანკიერი რა აბა სხვა რა დავა სიგლახეები კი ბატონო ავიზნეჩო გლახაზნეჩოულებები და ნოველების სახითო მეუბნება რეჟისორი ასე მოსინჯა და ბეჭდავდა საქართველოს მოამბეში აბა მიიღებდა კითხველი თუ არ მიიღებდა თუ არ მიიღებდა ის გაჩერდებოდა და თუ მიიღებ და ისე მიიღო და ისე მიიღო რომ ვერ ასწრებდაო მეუბნება იბეჭდებოდა და იბეჭდებოდა მაგრამ როდესაც მაყურებელმა მკითხველმა აიტაცა ეს თვითონ ბატონი ილია ჩავარდა დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგა ხა გადაწყვეტილი აქვს რომ ეს ქალი და კაცი ნაშირის გარეშეობდა დარჩეს ამათი გამრავლება არ შეიძლება მაგრამ ეს რომ დაუწერო ხა საქართველოს მოამბეში საზოგადოებას იქნება სულ წყალი გადავასხან და საერთოდ და არ იცის როგორ მოიქცეს მიხსნის ხო და ხელნაწერებში იმიტომ ვიხმარე ეს სიტყვა აღმოჩენილია ეს იყო ჩემი ხიბლში და ინტერესში ჩავარდნა რომ ცხონებულმა დიდმა ილიამ იმ ხელნაწერებში მისცა შვილი ოღონ აბა არ მისცა ნამდვილი, არ დააორსულანა. მომყოლს ბადებს, ანუ ხდება რა. ეს ჩვენ სპექტაკლი. ჩვენ რაცა დიახ. ბავშვი არ ჩნდება, რაცა. ბავშვი არ ჩნდება, ჩდება მომყოლი ბუშტი. რომელსაც მე ეს საცოდავი. ესე უფრო სწორია. ამავე დროს საყვარელი, ამავე დროს სულელი. ამავე დროს კეთილი და კეთილშობილი. აი ყველაფერი ერთად. ამ ბუშტს ეფერება, რომელიც თვალსა ხელშია შემოასკატებს. ხო და ბუშტზე იძახის იმ სახელს, რომელიც უნდა რომ დარქმეოდა და ასე შემდეგ. ეხლა ეს ისე ააწყო რეჟისორმა. აი ესა რეჟისორის ანუ რა თქვა, გონიერება რა, რომ მოხიბლოს და კარგად აი უკაცრავად აგაგდოს რა. ხო, და გაინტერესოს და ჩაგაგდოს იმ ხიბლში, რომ დღე და ღამ მოსვენება აღარ გქონდა. და კარგია, და სასამართლო ეწობა იქა. ანუ ეს ქალბატონი დარიჭა და სასამართლოს აწყობს ვისთან? მოიფიქრა ფოტოები სხვადასხვა პოზაში ილია ოლღაზე. ხა. ასაკში, შუა ასაკში, ახალგაზრდობაში და ა და მათთან მე ვკითხულობ ხო, რომ შვილი რო რას ქვია შვილი? ეკამათება ამ ფოტოებს. ვეკამათები ამ ფოტოებს. ასე იქ დაწერე იმაში წიგნში რომ უშვილოებია. რატო როცა ხელნაწერებში გიწერია რომ ყავდათ და ნიკოლოზ ის ხო ჩემი შვილის სასამართლოს ვაწყობ. და მე დარბას მეუბნები, ვაძლევი მწოდნას რომელიც დარბას ნამდვილად არა ჩვენ და სამწუხაროდ რომ აი ვისაც არ აგჯერათო აჰა, ხელნაწერები, აჰა, აი რა თქვი რაღაცა დამიგდა. რა кай რაღაცა დამიგდა. ისე კარგად ამბობდა, ისე საინტერესოდ, რომ სულ დაგვავიწყდა ჩვენი კულელი კალმახი. არა, ის მე კალმახი მე წარმოგდგა ბუმელში. უბრალოდ ნახოთ, ცუთი საინტერესო, შემდეგ გაგა. აუცილებლად გავაგრძელებთ, უბრალოდ ნუცამ უნდა ჩადგას ბუმელში და გავაგრძელო დავაგებო. ესე იგი ის რაც ვიცი, იმაზე ვერ. ესე იგი ჩვენი კალმახები შევაზავეთ караკი პილპილით, მარილით, სტაფილოთი არომატისთვის. აი ესე გვერდებში ჩავდეთ პიტნა და კიდევ ესე კუთხეებში караკი, კარგად რომ ესე იგი ცხიმი ან და გემრიელი გამოვიდეს. ეხლა მე უკვე ღუმელში წავაბძანებ ჩვენ ყველ კალმახებს დაახლოებით 20-25 წუთი 180 ცელსიუს გრადუსზე. გასაგებიან. კი ბატონო. ძალიანაც კარგი. ჩვენი სტუმრები ჩვენთან რჩებიან, არ სადარწავლენ და მათთან განვაგრძობთ საუბარს. ვისი მოსმენაც გვაინტერესებდა, ამასაც გავაგრძელებთ. ამასობაში მკვლელი კალმახები დრო და დრო შევიხედავთ ხოლმე რა. ჩემი ხელმოშეურდებით.
და დავაგემოვნოთ. დავაგემოვნოთ. კალმახე ხსენება არის სპექტაკლში თუ არა? კი, სპექტაკლში არა. ხო, რახან საჭმელზე ვისაუბრებთ. ის არის რაც აქ ითქვა დასაწყისისთვის. ბატონო, ამითი გასაღები. გასაღები არის. რო გაიღება მე სხვა რაღაცაა. და ის აი ეს თემები მოდის მე. ეს თემები რომელიც არ თქმულა, არასოდეს არ თქმულა, ხო? ეს ამ ადამიანმა იპოვა ვახვახიშვილის წყალობი, ხო? კი ბატონო. და ეს ეხლა, იცით რა, რომ ჩაივლის, გაივლის, წლები გავა და რაღაცა, იცი რა, მოყვები ესე, მაგრამ ეხლა სინამდვილეში თუ იქ დავბრუნდები, როცა ადამიანმა ამაზე ფიქრი დაიწყო, რანაირად გააკეთა? მე მაქვს ერთი კითხვა ბატონო კოტე, მაინტერესებს. კიდევ ერთხელ რომ მოგეცეთ იმის შესაძლებლობა, რომ დადგათ იგივე სპექტაკლი. მაქვს რამდენიმე ვერსია. თუ მათამაშებდით ლუარსაბს. აი მაგასთან დაკავშირებით, მე ვიტყვი უკაცრავად. აი უკაცრავად ჩვენთან ლუარსაბი არის. მოხსენიებ მუთაკითა და ბალიშებით არის წარმოდგენილი. აი ეს მინდოდა ამ. მე ლუარსაბის ვერსიაა. ეს ამისია და მე მინდოდა მასზე მეთქვა თორე რასაკვირველია ასეა. და როცა ვიკითხებ რომ მონოსპექტაკლია, კი, მაგრამ იქ არის ლუარსაბსა და დარეჯანს შორის მერე, ნუ გასაგები ხარ, რაც მაყურებელში უნდა გაითავაშო, მაყურებელში გაითავაშო. რაც დასაწყისში უნდა ისე და მე ის რომ მუთაკები გეყოლება პარტნიორს. როგორი შვება რა მუთაკა პარტნიორა. ისეთი კი. რას უშვება იმ მუთაკებს უნდა ნახოთ და საკმაოდ ეროტიკული სცენები აქვს მუთაკებთან. მუთაკასთან ეროტიკული სცენები მუთაკა. არა მუთაკასთან კი არა მუთაკებისგან გაკეთებულ კაცთან. ვაი მე. ხო. ჩვენ აუცილებლად გადავაგრძობთ საუბარს და ასე საინტერესოდ გაგრძელდება ჩვენი გადაცემა. რა თქმა უნდა ჩვენ სტუნებს არავითარ რეკლამის შემდეგ მკვლელი კალმახებს უნდა დავაგემოვნოთ, ბევრი უნდა ვისაუბროთ, ასე რომ დაგველოდეთ, სულ რამდენიმე წუთში დავბრუნდებით აკადემიაში. დროებით.